რატომ ვაზროვნებთ? რაგვაიძულებს დაფიქრდეთ გარემომცველ სამყაროზე? რატომ გურძნობთ? სვამთ კითხვებს, ვოცნებობთ. რა უდევს საფუძვლად ჩვენს ემოციებს და სწრაფვებს? გონების, სნობიერების არსებობა უღルメსი საიდუმლოა. ჩვენ ვწდილობთ გავიგოთ რას ნიშნავს იყო სნობიერი. ეს არის ნაპერწკალი რაღაც არაცვეულებრივი უსასრულო სამყაროს სივრცეებში. როგორ ინთება ეს ნაპერწკალი ჩვენში? გონებაზე ფიქრი ნიშნავს ფიქს თვით ყოფიერების არsz-ს. ეს არის მოგზაურობა საკუთარ თავში. ჩვენ ვიმოკფებებით შეგნებებისა და განცდების სამყაროში. ყოველი წამი აზრითაა სავსე. ჩვენს გრძნობებს ბომბარდირებს ინფორმაცია, რომლის დაמושავებასა და გაგებას ვცდილობთ. ჩვენი აზრები მიქრიან, ცდილობენ გაიაზრონ ეს ყველაფერი. ჩვენ ვუძლებთ პასუხებს უსასრულო კითხვებზე, სწორედ აზროვნების მსძლობის უნარი გამოგვარჩევს, გვხდის უნიკალურებს. Изgwazlew saszwalebas gavigot chveni samqaro da vifikrot mashi chvens adgilze. Chven miwisstrafvit sodnis ken, magram saidan modis es unari, rogor ganvitarda is chvenshi, ra aris misi danishnuleba qopierebis diskhemashi. Chven wezepd azrs warskwabshi da sakutartavshi. Adamianis goneba miisstrafvis gamotsanebis ken, tsdilops ipovos pasuxhebi, amoxnas samqaros saidumloebebi. Chven wercherdebit amdziebashi. არს თუ არა გონება არსებობის წინაპირობა თუ ეს მისი შედეგია ეს კითხო აღელვებს ფილოსოფოსებისა და მეცნიერების გონებას საუკუნეების განმავლობაში ამ კითხვაზე მარტივი პასუხი არ არსებობს აზროვნების სხვადასხვა სკოლა ქთავაზობს თავის ინტერპრეტაციებს ზოგიერთი თვლის რომ ცნობიერება არის სამყაროს ფუნდამენტური თვისება ის არსებობს ყველგან და ყოველთვის სხვაები ამტკიცებენ რომ ეს არის რთული სისტემების თვისება რომელიც წარმოიქმნება მრავალი ელემენტის ურთიერთქმედებისგან თუ ცნობიერება ფუნდამენტურია, მაშინ ის ჩაქსოვილია თვით რეალობის ქსოვილში. გამშქვალავს ყოველაფერს არსებულს. არსებობს небесмиერი ფიზიკური გამოვლინებისგან დამოუკიდებლად. ეს ხდის მას მარადიულს და უცვლელს. ეს თვალსაზრისი გულისხმობს ღრმა კავშირს გონებასა და სამყაროს შორის. გონება და კოსმოსი განუყოფლად არიან დაკავშირებული. ეს არის მატერიისა და ენერგიის რთული ურთიერთქმედების შედეგი, ევოლუცია და განვითარების შედეგი. ამ თვალსაზრისით ადამიანის ტვინი სწავის მილიარდობით ურთიერთდაკავშირებული ნეირონებით შეუძლია წარმოქმნა სუბიექტური გამოცდილება. ეს ਖੁდის უნიკალურობს. რომელ თვალსაზრისსაც არ უნდა იზიარებდე გონების არსებობარ ჩheba ღრმა გამოცანად ეს არის ert-ertti udidesi saidumlo მოწმობა ჩვენი სამყაროს არაცხოლებრივი ბუნებისა სამყაროსი რომელსაც შეუძლია შექმნას არსებები რომლებსაც შეუძლიათ იფიქრონ საკუთარ არსებობაზე Модით შევხედოთ Уბრალო ყავის ფინჯანს, რომელიც თქვენს წინ დგას. ის ასეთი ჩვეულებრივი ჩანს, მაგრამ მის არსებობაში ღრმა საიდუმლო დაмалული. ის არსაიდან არ გაჩენილა. მას აქვს თავისი ისტორია, თავისი ნიუზები არსებობისა. შესაძლოა ოსტატმა შექმნა ის თ희ხისგან. ჩადო მასში თავისი ოსტატობა და სული. ანიქნებ ქარხნამ გამოუშვა კონვერზე თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით. قاوِس پینجانی تاوِس سیمارتیوشی میولتیتپس فوندامنتور چشماریتابازد چوئن سامقاروشی قولا شیدیکس آکس میززی اومسیرسی اتمیدان اودیدس گالاکتیکاند قولاپری داکاوشیربولیا قولاپری ارسبولس شئیزلهبا میوقوت سیناموربت میززامده آن مولیناتا جاچوامده quella moulenas quella fenomenes haxs tavisi miseezi tu miseezobriobis principis samartliani qavis pinjnistvis da tit kosmosistvis winaiidan quella feri amsamqaroshi urtiertakavshirebuliya masin unda igos tu ara is samartliani tit kosmosistvisats ვარსკვლავების შეხედვისას ხვდებით, რომ ყველაფერს სამ სამყაროში აქვს თავისი მიზეზი და შედეგი. მრავალი კულტურა და რელიგია მთელი ისტორიის მანძილზე პოსტულირებდა უსაზღურო ძალისა და გონების მქონე არსების არსებობას, რომელმაც შექმნა სამყარო. ამ შემოქმმეს ხშირად მიიჩნევენ პირველ მიზეზად, უძრავ მამოძრავებლად, ყველაფრის არსებული საბოლოო წყაროთ. ქუთაიბრივის შემოქმედის კონცეფცია გვთავაზობს სანუგეშო პასუხს კითხვაზე რატომ არსებობს რაღაც და არა არაფერი. ის გვაძლევს საფუძველს გავიგოთ ჩვენი ადგილის სამყაროში და გავიაზროთ ყოფიერების საიდუმლოებები, მაგრამ თვით შემოქმედის იდეა ბადებს ახალ კითხვებს. თუ სამყაროს ճირდება შემოქმედი, მაშინ ვინ ან რამ შექმნა შემოქმედი? უმიზეზო მიზეზის იდეა, არსების, რომელიც არსებობს მარადიულად და აუცილებლად. ეს რთულია გასაგებად. ის თითქოს ეწინააღმდეგება თვით მიზეზობრიობის ლოგიკას, რომელიც მართავს ჩვენს გაგებას სამყაროსი. როგორ შეიძლება რაღაც არსebabდეს მიზეზის გარეშე? როგორ შეიძლება რაღაც იყოს ერთდროულად მიზეზიც და შედეგიც საკუთარი თავისა? ზოგიერთი ამტკიცებს, რომ ადამიანის გონება შემოზღუდული დროისა და სივცის შარჩვებით უბრალოდ ვერწუდება უმიზეზო მიზეზის შეშმარეთბუნებას. სირტუაების მიუხედავად, უმიზეზო მიზეზის იდეა რჩება. ისrჩევა დამაჯერებელ, თუმცა რთულად დასაჭერ პასუხად ეკითხაზე. რატომ არსებობს რაღაც და არა არაფერი? ხთაებრივი შემოქმედის კონცეფცია გვვაყენებს პარადოქსის წინაშე. ერთის მხრივ ის გვთავაზობს სამუგეშო ახსნას სამყაროს არსებობისა, გვვაძლევს ესრიკისა და მიზნის შეგრძნება სამყაროში, რომელიც შეიძლება შემთხვევითი და ქაოტური შეიძლება მოგვეჩვენოს. მეორე მხრივ ის უფრო მეტ კითხვას ბადებს ვიდრე პასუხს იძლევა. თუ შემოქმედი ემორჩილება იმავე მიზეზობრიობის პრინციპს, რაც თანარჩენი სამყარო, მაშინ რა გახდა შემოქმედის მიზეზი? ღვთაებრივი პარადოქსი არის მოწმობა ადამიანური გაგების შეზღუდულობაზე. დაუბრუნდეთ ყოველდღიურობისფეროს. როგორც ყავის ფინჯანს ყოლა საგანს და მოვლენას ჩვენ შეხოვებაში აქვს მიზეზი. სკამი რომელსაც თქვენ ზიხართ, ციგნი რომელსაც კითხულობთ აზრები, რომლებიც ირევიან თქვენს თავში, ყოველაფერი ეს წარმოიქმნა მიზეზებისა და პიროებების რთული ურთიერთქმედების შედეგად. ყოველაფერი ურთიერთდაკავშირებულია. არის ურთიერთობათა უზარმაზარი და რთულიクセლის ნაკილი. არჩევანზე, რომელსაც თქვენ დღეს აკეთებთ, გავლენას ახდენს მოვლენები, რომლებიც თქვენს დაბადებამდე დიდი ხნით ადრე მოხდა და თქვენი ქმედებები თუნდაც ყველაზე უმნიშვნელო შეუძლიათ გავრცელდნენ როგორც წრეებს ყალზე, აყალიბებდნენ მომავალი მოვლენების მსვლელობას. ადამიანის გონებას ამოძრავებს ღრმა მოთხოვნილება გაგებისად. ჩვენ მუდმივად ვეძებთ კანონზომიერებებს, კავშირებს, ახსნებს, რომლებსაც შეეძლოთ დაგוחმარებოდნენ გარემოც בלי სამყაროს გააზრებაში. ეს სწობის ფურვილი ამოძრავებს სამეცნიერო აღმოჩენებს. ხატრულ თვითგამოხატვას, სულიერ ძიებებს. გაგების ძიება არის უსასრულო მოგზაურობა. ყოველ ნაწოვნ პასუხზე ჩნდება ათი ახალი კითხვა. მაგრამ სწორედ ამ কিতხების დასმით ჭეშმარიტებისკენ დაუღალავი სწრაფვით აღწევს სიმდიდres და გაგებას. მივიღოთ სამყაროს საიდუმლო გადასწაული. თვითის ფაქტი რომ ჩვენ შეგვიძლია დავსვათ ეს კითხვები, უკვე არის მოწმობა ცნობიერების არაცნობლური ბუნებისა. ჩვენ გვაქვს საკუთარი არსებობის შეგნება, შეგვიძლია ვიფიქროთ სამყაროში ჩვენს ადგილზე. თვით შემეცნების ესunary გვანცხოვებს ჩვენ დედამიწაზეც ცნობილი ყველა სხვა არსებიდან. ეს არის ნიჩის და ტვირティც. როგორც დიდი სიხარულის ისე ღრმა ეგზისტენციალური სევდის ხારો. ჩვენ ვართ სამყარო, რომელიც საკუთარ თავს აცნობიერებს. ატომების თავყრილობა, რომელსაც შეუძლია ვარსკვლავების ჯურეტა. თუ სამყაროს აქვს მიზანი, არსებობის მიზეზი, მაშინ ეს მიზანი ჯერ ბოლომდე არ არის გახსნილი. ეს არის კოსმიური ცეკვის დრამა, რომელიც აბოლონナビჯები მხოლოდ ბალეტმეისტერისთვის არის ცნობილი. სამყარო, რომელსაც ჩვენ ვხობთ, არის ადგილი, რომელიც იწევს თრთოლვას მისისილამაზით. სირთულეს და ایدუმალებით. ეს სამყარო, რომელსაც შვავარსკლავები და გალაქტიკები, პლანეტები და სიცოცხლე, ცნობიერება და სიყვარული, ასეთის იდეადის წინაშე ჩვენ ვუძნობთ თავდაბლობას, გაოცებას და უსაზღვრო შესაძლებლობებს. კითხვაზე, რატომ არსებობს რაღაც და არაფერი, საბოლოო ჯამში პასუხი არ არსებობს. ეს კითხო აწუხებდა კაცობრიობას დროის დასაწყისიდან და სავარაუდოდ შეაწუხებს ბოლომდე, მაგრამ შესაძლოა თვით კითხვის დასმის აქტი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე პასუხი. რადგან სწორედ მისი დასმით ჩვენ ვაღიარებთ საყოතරი არსებობის საიდუმლოს. სწორედ ზიებაში აღმოვაჩენთ იმ სამყაროს სიღრმესა და სიმძეს, რომელშიც ვცხოვრობთ. აზრის ზიება არის უსასრულო მოგზაურობა, რადგან სწორედ ზიებაში ვიგებთ ვინ ვართ და რატომ ვართ აქ. დაწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ ამ ყოველივე შესახებ. არ დაგავიწყდეთ ლაიქის დაწმა და არხის გამოწერა, რომ არაფერი გამოგრჩეთ. ჯანმრთელობით.